Სამხრეთ ამერიკის რეგიონში მსოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის მე-12 ტურის მატჩები გაიმართა. დღის ცენტრალური დაპირისპირება არგენტინაში შედგა, სადაც არგენტინის ეროვნულმა გუნდმა კოლუმბიას უმასპინძლა და დამაჯერებელი სხვაობით 3-0 დაამარცხა. Პირველი გოლი შეხვედრის 10 წუთზე გავიდა. გატანელი გოლის ავტორი კი ლეო მესი გახდა, რომელმაც დაახლოებით 27 მეტრიდან ულამაზესი საჯარი მოდარტყმით მეტოქე გუნდის კარი დაალაშქრა. გატანელი გოლის შემდეგ არგენტინა და კონკრეტულად მესი აქტიურად თამაშს განაგრძობდა, რამაც შედეგიც გამოიღო. დაახლოებით 10 წუთში მესიმ ლუკას პრატოს, ხოლო მატჩის მიწრულს ანხელ დიმარიას ბრწყინვალე გადაცემები გაუკეთა, რომლებმაც მატჩში ორი გოლის გატანა შეძლეს და თავიანთი უშუალო კონკურენტი დაამარცხეს. ამგვარად არგენტინა გათამაშების ცხელში მე-5 ადგილს იკავებს და მსოფლიო ჩემპიონატზე მომხვედრთა სიაშია. კოლუმბია კი ამ მარცხით მე-6 ადგილზე დაქვეითდა. ძალიან საინტერესო მატჩი გაიმართა ჩილეში, სადაც ჩილე ურუგვაის ეროვნულ გუნდს მასპინძლობდა. მატჩი ანგარიში მე-17 წუთზე გაიხსნა, როდესაც ლუის სუარესის გადაცემით გოლი ედინსონ კავანიმ გაიტანა და ურუგვაი დააწინაურა. მიუხედავად მოპოვებული უპირატესობისა, ჩილემ პირველივე ტაიმის ბოლოს ანგარიში გაათანაბრა. მეორე ტაიმში კი ალექსის სანჩესის დუბლის წყალობით საერთოდ ორი ბურთით გავიდა წინ. აღსანიშნავია, რომ მატჩის მიწურულს ლუის სუარესმა 11 მეტრიანი დარტყმა ვერ გამოიყენა. მორიგი გამარჯვება მოიპოვა ბრაზილიის ეროვნულმა გუნდმა, რომელმაც ამჯერად სტუმრად პერუ 2-0 დაამარცხა. პირველი გოლი მატჩის 58 წუთზე გაბრიელ ჟესუსმა გაიტანა. დაახლოებით 20 წუთში კი რენატო აუგუსტომ სხვაობა 2-2 გაზარდა. ამგვარად ბრაზილიის ეროვნული ნაკრები გათამაშებას 27 ქულით ლიდერობს და მეორე ადგილოსან ურუგვაის ნაკრებს 4 ქულით უსწრებს.